ჩვენ დაგიბრუნდით ისე მცირე რეკლამის შემდეგ. ჩვენი ბარამბოს ჩაი უკვე ადუღდა, მე და რამაზე აუცილებლად დავაგემოვნებ და მივირთმევთ ამ ჩაის. მაგრამ ეხა მე რა მაინტერესებს რამას? წეღანი, გოეთეს რეცეპტი რო შემოგთავაზეთ. იქ ხო იყო მწიკვი მარილია რა. აი რაშუაში იყო იქ მწიკვი მარილი. ესე იგი, იმასაც კი იმ შენს ხასიათს მარილი მაინც ჭირდება, ხო? უმარილო ადამიანი, უმარილო კაცი, უმარილო კერძი ნამდვილად უმარილოა, ხო? აი რაღაცა რო აკლია ეშხი და ეს ეშხია სწორედ მარილი კერძის, მაგრამ ჩვენ ახლა ამ კერძში მარილი რატო არ გავუკეთეთ? იმიტომ რომ თვითონ თევზია მარილიანი. საკმაოდ მარილიანი და როდესაც ზედმეტ მარილზე როდესაც არის საუბარი, აი ეს არის ხაზგასასმელი და აქ უნდა უთხრათ მაყურებელს რომ ზედმეტი არ უნდა მოგივიდეთ მარილი, თორე ის აუცილებელი რაც არის დღიური ნორმა. ჩვენ ბოლოს ყველანაირი მინერალი ჭირდება, ხო? და ესეც ორგანული მინერალური მარილია, რომლის დანაკლისიც ისეთივე მავნებელია და ისევე გამოიწვევს რაღაც გარკვეულ დაავადებებს, როგორც ზედმეტად ამ მინერალის არსებობა ორგანოში. და ამიტომ აქ ჩვენ მარილი არ გავუკეთეთ. მაგრამ თევზს ხომ აქვს მაინც მარილი? ბუნებრივი მარილია. მაგრამ ჩვენ ინგრედიენტები ისე შევიტანეთ და ხახს რო უმატებთ. ხახვი ყოველთვის, აი ეს უფრო მეტად თავი ხახვი, წყალმარილოვან ცვლას არეგულირებს. და აი ეს რაც არ ყვევს ზედმეტი მარილი, ხო, წყალმარილოვან ცვლას, აი ხახვი იმიტომ არის საჭირო, რომ დარეგულირდეს ეს კერძი. ჭარხალი თავისთავად არის შარდენი, სტაფილო მოგეხსენებათ, ძალიან სასარგებლო პროდუქტი არის და ფიქრობ, რომ ძალიან ჯამრთელია, ხო, გააგრძელე შენ და მეც. კი ბატონო, მე ახლა მე ჭარხალს ავიღებ. მე გავაკეთებდი კლასიკურად, როგორც ეს. კი. ამ დროზე ახალგაზრდა არის თახმა გააკეთე. დიახ. ხო? და მას დავამატებ ესე მენას რაქია. მაიონეზ პროვანსალს. კი. რომელიც გასაკვირია თავის ეშხს და თავის გემოს შემატებს ამ. კი, მაგრამ რამდენად ჯანმრთელი არის და რამდენად ჯანმრთელობისთვის სასარგებლოა. მაგალითად, ჩემი კვების რაციონში და იმ სწავლებაში, რასაც მე ჩემს პაციენტებს ვასწავლე, იქ ჩვენთან მაიონეზი საერთოდ არ ფიგურირებს. სამაგერად მაიონეზს ვსვლით სხვა. კი ბატონო, გასაკვირია, როდესაც ერთი რამოდით, მაიონეზი არის საკვები პროდუქტი, მე ესე მგონია. უნდა ვიკამათოთ რა. კი ბატონო, უნდა ვიკამათოთ აუცილებლად. მე მგონი მიმეჩნია, რომ მაიონეზი არის ესეც არის სერიოზული საკვები პროდუქტი, რომელსაც თავის დანიშნულება აქვს და რასაკვირველია თავის პლუსთან მინუსიც ექნება დარწმუნებული ვარ მაგაში. მაგრამ თუ ადამიანს არ აქვს თქვათ იმ მომენტში ანამნეში არ აქვს ისეთი რა, რომელიც ხელს უშლის მაიონეზის მიღებას, მაშინ მან შეიძლება ეს თავის თავს უფლება მისცეს, რომ მაიონეზით გაკეთებული საჭმელი საკვები მიიღოს. ასე რომ ამ შემთხვევაში ასმაც ასეთ პასუხს გავცემდი. კარგი, მაგრამ იცი რა შეასახმე ფორმა და შინაარსი, როდესაც ერთმანეთს არ ემთხვევა, მე ამასთან ამაქვს საქმე, როდესაც ფორმა და შინაარსი. კი ბატონო, ფორმით არის მაიონეზი, შინაარსობრივად ეს მაიონეზი პასუხობს იმას, რაც ადამიანის ორგანიზმისათვის არ არის დაუშვათ. ნუ რას გულისხმობ, რა არის ეს? თვითონ შემადგენლობა, აი სახში ოჯახის წესით გამზადებული მაიონეზი ნამდვილად ძალიან კარგია და მისაღებია ის. ხო და მე უბრალოდ იმ ტექნოლოგიას, რასაც ჩვენ გვთავაზობს ბაზარი და მართალი გითხრათ, მე თვითონ ძალიან ისე სკეპტიკურად უყურებ აი მაიონეზებს, რასაც ჩვენ დახლებზე გვაწვდიან ჩვენი კომერციული კერძო საკითხია და სწორედ ამასთან ამაქვს საქმე, თორე თუ ჩვენ სახლის პირობებში გავაკეთებთ მაიონეზს, ძალიან გემრიელიც გამოდის და ძალიან სასარგებლოც არის, იმიტომ რომ მასში ისეთი ინგრედიენტები შედის, რომელიც ხო დიახ გააჩნია შინაარს, რა შინაარსია შიგნით. ეხლა მე დავაჭრი ცოტა ამას კამას. კი კამამი და ცოტა მეც. კი ბატონო, გიწევადებ კამას. მე ახლა რა გავაკეთე, იცით? მეც როგორც რამაზმა, ბატონმა რამაზმა დახეხა კარტოფილი დავხეხე, მოვასხე ცოტა ზეთი, შემდეგ მოვაწურე ცოტა ლიმონი, მე ქაშაყი გადავაფინე, იმ ქაშახსაც ცოტა ლიმონის წვენი მოვაწურე. აჰა.
ცოტა ლიმონისტვენი მოვაწურე. ეხლა ნახე, ჭარხალი ხო მაგნიუმია. დია. მაგნიუმი კალიუმის გარეშე ისე კარგად ვერ შეიწოვება ორგანიზმში. ხო და აი ამიტომ მე მაქვს კალიუმის ორგანული წყარო, რა არის ვაშლის ძმარი, რომელიც აბსოლუტურად განსხვავებული ტექნოლოგიით მზადდება. შიგ თავსი აბსოლუტურად განსხვავებულია იმისაგან, რაც დაუშვათ ნებისმიერმა დიასახლისმა იცის, ვინც ვაშლის ძმარს ამზადებს, და ეს არის კალიუმის ძალიან მაღალი კონცენტრაცია. ამიტომ მე ამას ჭარხალს მოვასხა და ჯერ უნდა მოესხას ჭარხალს ვაშლის ძმარი, ანუ კალიუმი მჟავე, რომ ეს ერთად უნდა შევაწყვილოთ და როდესაც კალიუმს შეიწოვს უკვე ის პროდუქტი, რასაც თქვენ კალიუმს მოასხავთ, აი მერე უნდა ცოტა ზეთი. ვაშლის ძმარი საერთოდ კი დაუფასებელი პროდუქტია. იცნობ შენ ვაშლის ძმარს კარგად? კარგად, ახლა როგორ გიცნობ? არა, გარკვეულ წინ საკმაოდ ვიცნობ, ძალიან ბევრი წამი კითხავს და შეშება. აბა შე რა რა თვისებებით გამოარჩევდი ვაშლის ძმარს? რა ვიცი, მისი უფრო იცით დიაბეტის წინააღმდეგ აქვს ძალიან კარგი. სიმსუქნის წინააღმდეგ ძალიან კარგი. სიმსუქნის წინააღმდეგ საერთოდ იმ მეტაბოლური სინდრომი, რასაც ქვია მაღალი წნევა, დიაბეტი და ლიპიდური ცვლის დარღვევა. აი ეს ამაში ვაშლის ძმარს ძალიან კარგი შედეგები აქვს. სხვა შორის იყო ეს პერიოდი 30-40 წლის წინ, ბუმი იყო ვაშლის ძმარს და ახსოვს საქართველოს აწარმოებდა ვაშლის ძმარს და ერთ-ერთი მე მგონი მსოფლიოში არის რამდენი ქვეყანა აკეთებდა ამას. ახსოვს იმ საბჭოთა კავშირში გადიოდა და მოსკოვში ჰქონდა დიდი ექსპორტი და დიდი სახელი იყო. ჩავდედი ვაშლის ძმარს თუ ჩავუტანდი, მოკლედ ძალიან. მაგრამ კონკურენცია ვერ გაუწია აი ამ ქარხნული წესით დამუშავებულმა ვაშლის ძმარმა, უფრო ესენცია გამოუვიდათ და ძალიან ბევრი უკუჩვენება ჰქონდა, იმიტომ რომ ძალიან ბევრს გაუგზიანა კუჩნაცლავის ტრაქტი და ამ დროს პირიქით მათ, ვისაც აქვს კუჩის სული 12 კოჭას სული აწყობენ, ასე დროს მე ვხმარობ ვაშლის ძმარს გარკვეული შემადგენლობით, არა შემადგენლობით, იქ თაფსაცურებს, წყალსაცურებს, კერძში აუცილებლად შემაქვს ვაშლის ძმარი. მაგრამ აი ეს ქარხნული წესით დამზადებული, როცა ჩვენ ვისაუბრეთ წერან ახლა შინაში იმაზე, ფორმაზე და შინაარსზე, ხო? აი ეგაც ერთმანეთისაგან ფორმა და შინაარსი დაცილებული იყო, იმიტომ რომ სუფთა ესენცია მიიღეს ძმრის, რომელმაც პირიქით უკუ რეაქციები, უკუჩვენები და გვერდითი მოვლენები გამოიწვია. ამიტომ ოჯახის პირობებში დამზადებულ ვაშლის ძმარს ვერ გაუწია კონკურენცია. მოვაყარე ესე იგი მწვანილი და ეხა რა მინდა? აჰა, ეხლა მინდა მე ნახეთ, აი ეს ალკა მინდა რომ ეხლა ამას აი ცენტრი რა გავუყურებ ეხლა ამას თავზე მინდა რაღაც. რაღაცა, აბა მოიფიქრე. ამას მე მაქვს ნახე. აჰო. ისეთ რაღაცა ნუ თაში ვისწავლე უფრო მოიმეც და ამიტომ გაფორმება იქ მოგესალმება თქვენდა მაინც. დამზადება უფრო თათარი ახნათ, თათარი ახნათ გება. ნახე მე შენ ახლა ვარსკვლავებსაც დაგიჭრი. უпростоოდ კი არ დააგეჭრი. მე რე არ თქვა რომ მე შეთვის ვარსკვლავები არ მომიწყებია. აი მე სხვათა შორის ახლა გამახსენდა კიდევ ერთი რეცეპტი, რომელიც ძალიან სასარგებლოა ზამთრის პერიოდში, ზამთრის პირზე, იმუნური სისტემისთვის, ვისაც დაბალი ჰემოგლობინი აქვს, ბავშვებისთვის, მოხუცებისთვის, ნებისმიერი ადამიანისათვის ძალიან კარგია, იმუნიტეტისათვის. და მე ახლა ამ რეცეპტს ისევ მოემზადეთ, ჩასაწერათ, მე ახლავე გიკარნახებთ ამ რეცეპტს, როგორ უნდა. მე მეც გითხვით ჩემეულსა. ხო, შენც გაგახსენდა რამე ისეთი საინტერესო, რითაც ჩვენს მაყურებელს დავუშვათ. აი რაღაცა ეს მაკრასო, რაღაცა ჩა. აა, გინდა რომ რაღაც ესე რაღაც პალმასავით იყოს, ძალიან კარგი, აღმატებული. ძალიან კარგია. ძალიან კარგი. მოკლედ, ჩემ მეგობრებო, აი ესეთი რეცეპტი უნდა შემოგთავაზოთ. აიღეთ ერთი ჩაის ჭიქა. გამხმარი 100 კილოს ნაყოფი. გარეცხეთ კარგად. დაასხით ლიტრ ნახევარი წყალი.
და დაბალ ცეცხლზე თავდახურულში ხარშეთ ისე რომ კარგად ჩამოქდეს. რაც უფრო მუქია აი ეს ნაყენი, მით უკეთესია და უფრო მეტი C ვიტამინი გამომუშავდება, გამოიყოფა უფრო სწორედ. შემდეგ რომ გაგრილდება, გადაწურეთ, აი ამას დაუმატეთ ორი ჩაის ჭიქა ახლად გამოწურული ანტონოვკას წვენი, აი ამ ნაყენს უნდა დაუმატოთ. უნდა დაუმატოთ 1 კილო შავი ბროწეულის წვენი, ანუ 1 კილოდან რამდენიც გამოიწურება შავი ბროწეული. დაუმატოთ 1 ჩაის ჭიქა ნატურალური თაფლი და თუ კი ვინმეს ვეკითხები ხა ჩემს პაციენტებს თაფლი როგორი გაქვს? ყველა ამბობს რომ ნატურალური აქვს და რომ ვის აქვს ეს არანატურალური და ცუდი თაფლი ვეღარ გავიკებ. ჩვენ თაფლის ცნობაზე ამიცნობაზე. ჩვენ მინახავს იმ როეთქას არანატურალური. ხო, არანატურალური, ეგეთი არავინ არ მინახავს და ამიტომ განსაკუთრებით კარგია მაისის თაფლი ამ შემთხვევაში. შეგიძლიათ ცაცხვის თაფლი იყოს, თუ ცაცხვის თაფლია, იცოდეთ რომ ზამთარში ის უკვე სქელდება და შაქდება, დაშაქრული კონსისტენციის არის და ჩაიშაქრება და თუ აკაციის არის, ის არ ჩაიშაქრება და თხელია. ანუ მეგეუბნებით, საშუალო სისქის კონსისტენციის თაფლზე 1 ჩაის ჭიქა, 1 ლიმონი, აი ამ ხელა, უი უკაცრავად, აი ამ ხელა ლიმონის წვენი ჩააწურეთ. გადაიტანეთ მერე ეს მინის ბოთლებში და მაცივრის კარზე შეინახეთ. ეხა დიდებისთვის რა რაოდენობით უნდა მივიღოთ? ეს არის დღეში 2 ჯერ 100 გრამის ოდენობით. არ აქვს მნიშვნელობა ჭამამდე, ჭამის მერე, მაგრამ ბავშვებისათვის დღეში 3 ჯერ ჭამამდე უკეთესია ნახევარი საათით ადრე 50-50 გრამი. თქვენ ნახავთ რომ თქვენი შვილების იმუნური სისტემა, იმუნიტეტი, უფრო სწორედ სისტემაზე ჩვენ სხვა დროს ვისაუბრებთ, იმუნიტეტი უფრო მეტად გაძლიერდება, ვირუსების ალბათობაც ალბათ უფრო ნაკლები რეზისტენტული იქნება ბავშვის ორგანიზმი და მოსინჯე ძალიან კარგია. თან ამასობაში თქვენ წარმოიდგინეთ, რომ იმ ნატურალური ბუნებრივი ვიტამინებით, ფერმენტებით, მინერალური მარილებით, იმიტომ რომ ძალიან ბევრ მინერალს შეიცავს თაფლი, ასკილის ვიტამინები მოგეხსენებათ, ყველას გონია რომ ასკილში არის მხოლოდ და მხოლოდ C ვიტამინი, B ჯგუფის ვიტამინებია B1, B2, B12, ძალიან ბევრი ვიტამინის შემცველი არის ასკილი, ისე რომ აი ეს შემირჩევა იქნება რომ აი შემოდგომის პირიდან უკვე ზამთრისკენ რაღაც გარკვეული პერიოდულობით რაღაც შესვენებებით შეგიძლიათ მიირთვათ ძალიან კარგია. რა მას ახლა შენ გისმენ? ეხლა მე მინდა ეს მინდა ძველი მეთოდი, ძველი რეცეპტებია და მისი ვიცით განახლება შევძელეთ იქ რაღაც. ისეთი რეცეპტები შევარჩიე, ორი რეცეპტია, რომელიც ადვილი გასაკეთებელია. სწორედ ძველ არამადინებში არის ხოლმე ესეთი ინგრედიენტები, რომელიც ცოტა რთული მოსაპოვებელია და ესეთი რამ არ მინდა ტელემაყურებელს ამით დავდეთ. რაც ადვილი ხომ არის? ადვილია და მოსაპოვებელია. ერთი რამე კიდე რომ როცა ამ გეუბნებით ასეთ ხალხურ მეთოდებს თუ ხალხური არ არის ეს უფრო ძველი დროის კლასიკური მეთოდებია. ეს არ არის ხოლმე იაფი ხოლმე. ხო ვამბობთ აგერ თაფლი, ეს არ თაფლი, ეს ზოგს არასწორად უნდა ხოლმე. ეს იაფი და კარგი მეთოდი არ იაფი არ არის. უბრალოდ არის ეკოლოგიურად სუფთა, ძლიერ მოქმედი, კარგი, მარგებელი და რა მას შეგაწყვეტინე ბარჯობია რომ ის თანხა ამ კარგ პროდუქტში ჩადო, ვიდრე არაორგანულ იმ ვიტამინებში, რომელსაც რეკლამებით ძალიან ისე უშურველად სთავაზობენ და რომლისაგანაც ეს წამალი 20-25 ლარი, ეს ეგრეს როცა არაფერი. არაფერი, მაგრამ ჯანდაბას რომ იყოს წამალი. 75 ლარად ხო და კიდე ანუ შეგერგება, ან არა და ან კიდე გაწკანს კიდე რა. კიდე რა. ეს არის ნამდვილად რომ არ გაწკენთ და ნამდვილად რომ შეგერგება და ამას ალბათ დაახლოებით იმავე ფაში ჩავეტევით. ეხლა რა, მე აგერ ჩვენ მოგვიხმარეთ ახლა ეს არ ოკეი, ჭარხალი, სტაფილო და მოდი აი ამ თემას გავაგრძელებ მაშინ და უფრო ისეც ვიტყვი, რომელიც ბავშვებისთვის იქნება კარგი, სპირტზე არაა დამზადებული. იმასაც ვიტყვი, რაც სპირტზეც არის დამზადებული. ერთი ეს არის, რომ უნდა ავიღოთ 2 კილო ჭარხალი, 2 კილო სტაფილო და გავწუროთ.
ჩარხვესაზურში. უმი. უმი. სტაფილო და ჩარხალი. ჩარხალი. ამას უნდა დავამატოთ ბროწეული კილო ნახევარი. კარგი შავი ალბათ. კარგი უნდა ბროწეული. ისიც უნდა კიდე გავწოდოთ ლიმონი 1 კილოგრამი და 1 კილოგრამი ისევ სიტყვა ნატურალური თაფლი. ნატურალური ძალიან უკვე მეცინება, იმიტომ რომ არანატურალური არ უნდა არსებობდეს წესი. შემდგომ აი ეხლა როცა დამწოინებს ერთმანეთში აურევთ, ბოლოს უნდა დავამატოთ თაფლი. და იმდენხანს უნდა ურიოთ აი ამ იმაში, რომ ეს თაფლი სრულად უნდა განზავდეს, განი გადნეს. გადნეს ამაში და თითქოს და აი დაუკავშირდეს იმ კომპონენტებს, რომელიც უკვე არის ახლა. და ერთიან ისეთ სითხედი ქცევა, რომელსაც უკვე აღარ აქვს კონსისტენცია, არის ერთგვაროვანი. ერთგვაროვანი, დიახ და ეს აუცილებლად უნდა ცოტა ხანი უნდა ჩავდოთ მაცივარში. იმიტომ რომ ჭარხალი, ახალ გამოწურული ჭარხალი, სხვადასხვის ცოტა სპაზმის გამომწვევია ხოლმე და ეს რომ არ მოხდეს, უნდა გავაჩეროთ. უმი ჭარხალი ცოტა მძიმე მოსანელებელია. ხო და ამიტომ 2-3 საათი ცოტა შეიძლება მეტიც გავაჩეროთ მაცივარში ჩავდოთ და გვედოთ. ამის მერე იწყება მისი მოხმარება დღეში 3ჯერ ჩაის ხორცი შეგვიძლია მივიღოთ და თითმის ეგრეთ ჩათვალოთ რომ ეს იმდენად მასტიმულირებელია იმუნიტეტის რომ модуляторია, იმის რომ იმუნომოდულატორი. модуляторია, რომ ჩვენ ძალიან ძალიან კარგად დაგვიცავს აი მოსავლენელი ახლა გრიპოზული ეპიდემიები, რომელიც გველოდება ალბათ წინ და უმაგისო ვერ გადავრჩებით, ხო? ფაქტია. და ამიტომ ეს არის ძალიან კარგი. და რამას რა მაინტერესებს ახლა ჩვენ როდესაც ვამბობთ ხოლმე, ეს არის კარგი ამისთვის, ამისთვის, ამისთვის. იქ ყოველთვის არის რაღაცა უკუჩვენება, ვიღაცისთვის დაუშვათ, ვიღაცისთვის კარგია, ვიღაცისთვის წამალია, ვიღაცისთვის საწამლავია. ამას აქვს რამე უკუჩვენება, აი დაუშვათ მისთან დაკავშირებით მინდა კითხოთ, რომ ჭარხალი ცოტა ღვიძლისთვის, უმი ჭარხალი ცოტა რთული მოსანელებელია. ამიტომ ასე გარდაიცვალა ბაზმოლეთი, რომ ძალიან მოსანელებელიც არის. ამიტომ ეს უნდა რასაკურელი. ის არ შეიძლება დაუშვათ. ვინ არ უნდა მიიღოს ეს ნაყენი? არის ეს მითითებული კარაბადინში თუ არ არის? არ არის მითითებული. ახლა აქ ჩვენ ვიცით, თაფლი ვისაც მიიღება, შეიძლება თაფლისა. ხო, ვისაც ხარ, იმან იცის. ვის ვიჭა, იმან უკვე იცის, რომ ჭარხალი მე. შეიძლება ჭარხალი სულ ამოიღოს, მაგრამ ჩვენი რეცეპტიდან არაფერი დაშავდება ახლა. ხო? ისე კარგი კიდე მაგრამ თუ ამოიღებს და მადამე ჭარხალი მის. ან შეიძლება სულაც ცოტა რაოდენობა. ან ცოტა გააკეთოს უკვე 2 კილო იქნებ გააკეთე, გამოს ნახევარი კილო. ეს არის კიდე ერთი გონი საინტერესო, რომელიც უფრო შეიძლება ჩაითვალოს, რომ უცა გრიპი როგორც უკვე დაწყებულია. უცა უკვე გრიპი თქვათ დაემართა ადამიანს, მაშინ ეს უფრო პრევენციული რეცეპტი უფრო გავს, რაც მე ზეღარ მოგახსენეთ და ეხლა შეგვიძლია თქვათ უფრო წამლის დანიშნულებით ეფექტი და ეფექტი უფრო სიძლიერით ალბათ მეტი იქნება ესეთ. ავიღოთ უნდა საინტერესო იქნება. დიახ, უნდა ავიღოთ 10 ცალი ლიმონი. უნდა რაზომის ლიმონი? აი მე რომ მიჭირავს ხელში თქვა ეს. ალბათ პატარა. პატარა ლიმონი. პატარა ლიმონი, ქართული ლიმონს რო უწევთ. ქართული ლიმონი, კი ბატონო. ეს ლიმონი 10 ცალი დავჭრათ. მერე ზედ უნდა დავაჭრათ ამ ესა რა ქვია, დავასხათ ერთი ნახევარი ლიტრა არაყი. ნუ არაყი გასაგებია, ეს უნდა იყოს ან ოჯახური და დაწუნებულების კარგია და ან და არ უნდა იყოს ფალსიფიცირებული. არასო ფალსიფიცირებული დაწუნდეთ, რომ ის აღალი ხარისხის არაყია, რომელიც იყიდება, ხო? ამას უნდა დაემატოს სამწლიანი ალოე. ალოეს ფურცლები, ხო? დია, გამონაწული ალოეს გამონაწული. აა, უნდა გამოვხსნათ. სამწლიანი ალოეს გამონაწული უნდა დავასხათ ამას კიდე და ნახევარი ლიტრა თაფლი. აი ეს ყველაფერი უნდა არ უნდა აურიოთ ერთმანეთში და უნდა დავდოთ. ესე უნდა იდოს 40 დღე. ბნელ ადგილას ალბათ, მინისკილაში? დია, მინისკილაში 40 დღე ბნელ და გრილ ადგილას. 41 დღეს არ უღებთ ერთმანეთში, არ ვეხებით საერთოდ, უკვე გმარლაში გადავწურავთ, მივიღებთ მასას ერთიან სითხეს, რომელიც უნდა სვათ 2ჯერ დღეში. ფილას აღამოს უპირისპირდი ჭამამდე 30 წუთი დაღრე და ძილის წინ. ბატონო, ეს მოძილებაა. ბავშვებისთვის? ხო, ბავშვებისთვის აი ბაცინა იყო ბავშვებისთვის. აი ბავშვებისთვის არაყი რო არის, რა მოხდა? აა როგორ გითხრათ? რა მე არის ესეთი ცოტა როცა პატარა ერთი ჩაის კოვზიც. ასაც გააჩნია ხო კიდე რავი, ეგეც არის. ერთი ჩაის კოვზიც შეიძლება წვეთები. უფრო ცოტი, ცოტა უნდა მივცეთ და არა თქვა ერთი ცუფრის კოვზიც, მართალია, ეგ გასურდოთ. ეგ
და კიდევ ერთი ალბათ მოდი ერთსაც ვიტყვი, რომელიც მე ძალიან მიყვარს, იმიტომ რომ მიყვარს ჩინჩარი თვითონ. ჩინჩარი არავის არ უყვარს, ბავშვობაში ყოველს დაუსწოს ხია ფეხები, იცით, მაგრამ სწორედ ალბათ მაშინ როცა მსუსხავდა და რაღაცა ძალიან მოქმედებდა ჩემზე, ალბათ სწორედ მაშინ გამიჩნდა იმის გრძნობა, რომ მე ვენდობოდი ამ სცენარეს. იმიტომ რომ ის სუსხავი ნივთიერება, რომელიც მაშინ არის, ფაქტია, რომ სამკურნალო თვისებები ძალიან მე ვიყენებ. დავწოდი კიდე რომ იშეაზებს და რადიკულიტებს მკურნალობდა ხოლმე, მე ისე ძალიან წარმატებით ვიდავ ესე სუსხავდნენ ხოლმე, გარედან ხოლმე. ეს ისეთივე მოქმედებისა, როგორც დღეს ვეფხვს და რაღაც ესეთ გამაცხელებო აი გამახურებები დიდი და გვარი მოქმედებისა და შეიძლება უფრო მეტისაც კი. და ამაზე კიდე ჯერ კიდევ არავის უმუშავია სერიოზულად, მე მგონი. ეგერთი, მოდი ავიღოთ მაისის ჩინჩარი, უნდა ავიღოთ ოღონდ მაისის ჩინჩარი 200 გრამი, დავასხავთ მას 1/2 ლიტრი არაყი და უნდა გავაჩეროთ ცოცხლად ესე. ცოცხლადია და უნდა დოლბან გადაფარებულ ნაში აქვს ქილაში, უნდა დავდგათ რაფასზე მაგალითად. და ერთი დღის მერე უნდა ჩავიტანოთ გრილ სარდაფში 8 დღე უნდა გავაჩეროთ იქა. ხა ჩემი წინაიდ 40 დღე, ეს 8 დღე, ხა ხო მე მივხვდით რომ ეს არის ძველი რეცეპტები და აი ამ დღეებს ისინი გასაკუთრებულ ყურადღებას აქცევენ. ალბათ აქ აზრის არის ნდებს და რაღაც რიტუალიც არის, რა ვიცი, ვერია. შეიძლება აქ მთვარის ფაზებზე დაც არის დამოკიდებული და ამიტომ 40 დღე, იმიტომ რომ აი ამ პერიოდში რაღაც მთვარე, ეს ყველაფერი რაღაც ფაზებს გადის. არ ვიცით ეს ხო? არ ვიცი, ახლა მაგის გადაწყვეტილი თქმა, მაგრამ თუ ჩვენ ვაკეთებთ ამას, მოდი გავაკეთოთ ისე, როგორც ამ საუკუნეების გამოტარებულ წიგნებში წერია ეს ყველაფერი. და ასე მივიღებთ ჩინჩრის ეს ნაყენს, ამასაც მე მარნაში გავწურავთ, ხო? მივიღებთ და ესეც უნდა მივიღოთ სუფრის კოზით. ეს უკვე სამკურნალო დანიშნულებით დანიშნულებისთვის არის, ხო? ასეც იმუნიტეტის ისე პრევენცია უთხრა ჩვენს მაყურებელს, რომ გაცილებით იაფიჭდება და გაცილებით ადვილია, ვიდრე შემდეგ რაღაც გარკვეული ჩამოყალიბებული დაავადების მკურნალობა. იმიტომ რომ ის დროშიაც ნათქვამია, რომ დაავადება ურმით შედის ორგანიზმში და წვეწვეთობით გამოდის. ამიტომ იმ დაავადებიდან თავის უკვე დაღწევა არის ძალიან რთული პროცესი, ამას ძალიან დიდი დრო სჭირდება. ადამიანების მოთმინების უნარი ვიცით, რომ აბსოლუტურად არის დაკარგული. ყველას უნდა ექიმისგან უნდა განსაკუთრებით, ხო? მთელი პასუხისგებლობა აიღოს ექიმმა, რომ მან ძალიან სწრაფად გამოაჯანმრთელოს ამ დროს. ის თვითონ მთელი ცხოვრების განმავლობაში აგროვებს რაღაც გარკვეულ დაავადებებს, საერთოდ არ ზრუნავს საკუთარ თავზე და ესეც უნდა ითქვას, რომ აქ ყოველთვის მკურნალობასთან, როდესაც გვაქვს საქმე, 50-50-ზე უნდა იყოს, ორივეს ჩართულობა უნდა იყოს ექიმისას და პაციენტისას, მთელი სიმძიმე მარტო ექიმს არ უნდა ჩამოკიდოთ ხოლმე კისერზე. და კიდევ ერთი, რომ ჩვენ ყველა საქმიანი ხალხი ვართ, მივიბივართ სამსახურში უამრავი საქმე გვქონდა, გვინდა რომ ერთ დღეში მოვჩეთ ყველა აქტია, გასაგებია ეს ასაგები სურვილია, მაგრამ ხანდახან ჩვენ იმ ძლიერი პრეპარატებით, იმ ქიმიური პრეპარატებით, რომელიც ჩვენთვის ყველასთვის ასე კარგად ცნობილია და არ მინდა ანტირეკლამა გაუწიო რომელიმე მათგანს, მაგრამ ვიცოდეთ, რომ ამ ქიმიური პრეპარატების მიღების დროს ჩვენ შეიძლება რაღაც ერთ დღეს ვიგებთ, მაგრამ ამათ ისეთ ზიანს ვაყენებთ ჩვენს ორგანიზმს. ძალიან ბევრი გვერდითი მოვლენები აქვს, ძალიან ბევრი უკუჩვენებები აქვს და წარმოიდგინეთ, როდესაც ერთი რაღაც კონკრეტული ორგანოს მკურნალობისას, შემდეგ ამ მედიკამენტის მიღებისას კიდევ მეორე ორგანო მიუჭდება მას გვერდზე. ასე ვარ. ამას ინტუიციურად ვერ ვზნობ და ეს არის მთელი ჯაჭვური რეაქცია, როდესაც მთელი სისტემა დაავადების უკვე ჩვენს ორგანიზმში თაიგულივით გადაიშლება ხოლმე და მე ძალიან სამალავო შედეგებს ვიღებ ხოლმე. ერთი გვიგვრის საიდან? საიდან? და როდესაც ვეუბნებით ჩემს პაციენტებს, რომ ეს დაავადებები თქვენი არასწორი კვებიდან მოდის, პირველი რეაქცია რამას რა არის? მე მე რას ლაპარაკობთ? ჩვენ არაჩვეულებრივად ძალიან სწორად ვიკვებებით. ძალიან კარგი, აბა მომიყევით როგორ იკვებებით. და როგორც კი დაიწყება ერთი წინადადება, თურმე რაში მდგომარეობს და რას ფიქრობენ ისინი სწორ კვებად, რას მიიჩნევენ, მე იმ წუთასვე პირველად გადავიწერ ხოლმე და ვეუბნები, რომ მადლობა უფალს, რომ თქვენ ამისთანა კვებით, ამდენ ხარ ასე კიდევ ასე ჯანმრთელი
მოაღწიეთ ჩემამდე. ისე რომ ადამიანებს უნდა მივაწოდოთ აუცილებლად ცოდნა, ცოდნის დეფიციტია დღეს არა მარტო მედიცინაში, არამედ ზოგადად ყველა დარგში, რამაც დამეწუნებიდან ჩვენ რაც უნდა გავაკეთოთ დღეს, მაქსიმალური უნდა გავაკეთოთ. შენ, შენს დარგში რაც შეიძლება მაქსიმალური უნდა გაიღო მე და ნებისმიერმა ადამიანმა, არა აქვს ამას მნიშვნელობა, ექიმია თუ სხვა დარგის სპეციალისტია, არ უნდა დაზოგონ თავი და ადამიანებს უშურველად უნდა მიაწოდონ ცოდნა, რომლის წვეტილობა ჩვენ საკმაოდ დიდი ხანია. აი, მე თვითონ დავამატო, რომ დღეს შეიძლება როცა ლაპარაკია უკვე ძლიერ მოქმედ წამლებზე, იმათი ჩანაცვლება რაღაცი ძნელი წარმოსადგენია, ახლა როდესაც არის ვთქვათ პერიტონიტი, რაღაც შეიძლება შეიძლება იქ ვთქვათ ანტიბიოტიკის გარეშე გამო, მაგრამ როდესაც ლაპარაკია სუბუ თერაპიულ მკურნალობაზე, სუბუ ქრონიკული დაავადებების მკურნალობა, ეს არის რეაბილიტაცია და ეს არის პრევენცია, აი აქ უნდა გამოყენებული იქნას ეს საუკუნეების გამოცდილებაში და დიეტოლოგია. ჩვენ შეიძლება წამლები აღარ გამოვიყენოთ ძველი, მაგრამ ის საკვები სქემები, რომელიც დევს ამ ძვერებაში, აუცილებლად უნდა აღადგინოთ და დავაბრუნოთ ჩვენ სტოპაში. როგორც ჰიპოკრატე მკითხე, საკვები საუკეთესო წამალიაო და სწორედ ეს უდევს ლაიტმოტივად ჩვენს გადაცემას და მე მინდა რომ ყველა ადამიანს გავაგებინე, რომ ის საკვები, რომელიც თქვენს სამზარეულოში მოიძებნება, მინდა გასწავლოთ როგორ გამოიყენოთ წამლის ეფექტით, როგორ იყოს ერთდროულად გემრიელიც და სასარგებლოც, როგორ დაიცვათ თქვენი თავი მოსალოდნელი დაავადებებისაგან, ხოლო დაავადების შემთხვევაში ძალიან სწრაფად როგორ გამოქვიდეთ ამ მდგომარეობიდან. ბადნო რამას, ხომ არაფერი გაქვთ დასამატებელი? დასამატებელი მაგ ის, რომ მინდა ძალიან დიდი მადლობა გითხრათ, რომ ასეთ შესანიშნავ გადაცემას უძღვებით და აკეთებთ საოცრად სასარგებლო საქმეს. ასეთი ჯანმრთელ საქმეს აკეთებთ. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა. მე მაყურებელსაც მინდა მადლობა გადაუხადო იმისათვის, რომ მოთმინებით მოგვისმინა. არ ვიცი, რამდენად ინფორმატიული იყო, რამდენად სასარგებლო იყო, რამდენად საინტერესო, რამდენად სახალისო იყო, მე თვითონ ყოველთვის მინდა ხოლმე, რომ რაღაც ჩვენებური ხალისი შევმატო, ჩვენებური სურნელი შევმატო ხოლმე ამ ჩვენს გადაცემებს და მე და რამას ძალიან ბევრი გვაქვს სასაუბრო, ძალიან ბევრი გვაქვს გასახსენებელი, თუნდაც ის, რომ ეს ორი ადამიანი ჩვენ აბსოლუტურად სხვა მიმართულების თუ სხვა სპეციალობის ერთ კურსზე კინო ტელევიზიის მეორად ფაკულტეტზე ერთად სწავლობდით და ჩვენ ძალიან ბევრი ადამიანი ყავს გასახსენებელი, ისეთი ლეგენდარული ადამიანები, როგორც იყო მიხეილ ჭიაურელი, როგორც ბრძანდება ბატონი რეზო გაბრიაძე, როგორც არის ქალბატონი ლანა ელდო მახლედიანი, ლანა თენგიზ აბულაძე, ლანა ყოყოპერიძე და ეს ჩვენთვის იყო მართლა ფეირვერკი და ჩვენ სატრაბახო გვაქვს, რომ ჩვენ მართლა კარგი ახალგაზრდობა გქონდა და საინტერესო პერიოდი გამოვიარეთ. ჩვენს კურსზე ყველა უკვე სტუდენტი იყო და ეს უბრალოდ იყო მეორადი ფაკულტეტი და ჩვენ ძალიან წავადგა ცხოვრებაში, იმიტომ რომ ისე დიდ ადამიანებთან მოგვიწია ურთიერთობა და თუნდაც ეს არის ჩვენი ბედნიერება, რამაც რომ ჩვენ გვაქვს წარსული, ჩვენ გვაქვს საწყო და ვისაც აქვს წარსული დაწყო, იმას აუცილებლად კარგი მომავალი ექნება. მე თქვენს გისურვებთ კარგ მომავალს, რა თქმა უნდა, თქვენ წარსულთან, აწყოსთან ერთად და მე მინდა ახლა ბოლო ვარიანტი შემოგთავაზოთ. მე აუცილებლად აი ესე უნდა ვაჩვენოთ. მე აქ არ გამიკეთებია მაიონეზი, მაიონეზის მაგერად დავუმატე ვაშლის ზმარი, მოვასხე ლიმონის წვენი, გავუკეთე ცოტა ზეთი, მოვრთე ლიმონით თუ ლიმნით? ლიმნით. ლიმნით. აი სად. მივხვდი რომ რაღაც შეცდომას უშვებდი. მოვრთე ლიმნით, სტაფილოებით და რა ვიცი, მე კიდე ხახვებიც მოუწყე, აი ეს ხახვებიც მოუწყე ესე, იმიტომ რომ შემოქმედებით იმიდგომა. მე კიდე ძალიან რუტინული რამ გავაკეთე. არა, ძალიან კარგია, შენ წარმოიდგინე რომ არაჩვეულებრივად გაუწეხე შენს შენზე დაკისრებულ მოვალეობას. ძალიან იშვიათია მამაკაცი, რომელიც ესე ხელმარჯვეთ აკეთებს რაღაც კერც და ერთადერთი შენიშვნა მაქვს რომ მაიონეზი ჩაანაცვლო, მაგრამ სტუმრებისთვის თუ ძამსტუმრებს რაღაც ვერ შეიძლება. სტუმრებს კარგად იყვნენ, ჩემო კარგო, რატო არ შეიძლება დაუშვათ ასეთი სახით? თუნდაც ასეთი სახით, მაგრამ მაიონეზის გარეშე. თავისუფლად შეგიძლიათ და ეცით რა, როგორც ცუდი თვისებებია გადამდები, ისევე კარგი თვისებებია გადამდები და თქვენც ჩვენ თქვენ გადმოგცემთ, თქვენ კიდე თქვენს გარშემო, თქვენს ახლობლებს, მეგობრებს, თქვენს სტუმრებს გადაეცით და ცოდნას ნუ შევაკავებთ, ნუ გავაჩერებთ, ნუ შევაფერხებთ, მივცეთ ცოდნას ფართო გზა. მე ვფიქრობ რომ ის იქნება. ჩვენი ჩაიც უკაცრავად. რამაც ჩვენი ჩაიც მზად არის, მე მინდა გაჩვენოთ როგორი ფერის არის, ნახეთ როგორი გამონაცემი აქვს ჩაის. უშაქროთ,
შეგიძლიათ თაფლი ოღონდ არ ჩადოთ ცხელში თაფლის ჩადებით თქვენ კუჭის წვენის მჟავიანობას მოიმატებთ. შეგიძლიათ უბრალოდ შეატანოთ თითო ჩაის კოვზი და მიირთვით ლუპ-ლუპ-ლუპით და ისურვებთ რამას ჯანმრთელობას ჩვენს მაყურებელს. მე მადლობას მოგახსენებ შენ მოგზაუნებისათვის და რა ვიცი, მომავალ შეხვედრამდე. აგაზანდებოდ.